მინისტრთა კაბინეტში კიდევ ერთი ადგილი გათავისუფლდა. ავტომატურად პარლამენტის დღის წესრიგში მთავრობისთვის ნდობის ხელახლა გამოცხადების საკითხი დგება. პროცედურა კონსტიტუციით მკაფიოდ არის გაწერილი. წინ მნიშვნელოვანი სახელმწიფო ვიზიტები და ღონისძიებებია, შესაბამისად ირაკლი ღარიბაშვილი პრეზიდენტსა და კანონმდებლებს დაჩქარებულ მოქმედებას თხოვს. სამი მინისტრი ბოლო ერთ კვირაში აქვს თუ არა პრემიერ-მინისტრთან კითხვები უმრავლესობის დეპუტატებს. თინა ხიდაშელი, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. საღამოშვიდობისა, ქალბატონო თინა, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამოშვიდობის მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონო თინა, ბოლო რამდენიმე დღეში ერთმა მინისტრმა თანამდებობა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო დატოვა, მეორემ ოჯახური მდგომარეობის გამო, მესამემ კი დღეს პირდაპირ თქვა, რომ პოსტს ტოვებს უმრავლესობის დეპუტატებთან არსებული დაპირისპირების გამო. რამდენად ნორმალურია მინისტრთა კაბინეტში განვითარებული მოვლენები თქვენთვის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობთ ამ შეკითხვისთვის. ეს უკვე წარსულის კუთვნილებაა, ეს ამბები. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ნორმალური, არ მიმაჩნია სწორად, როდესაც მთავრობის წევრები ასეთი მიზეზებით მიდიან მთავრობიდან. მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა იმსახურებს გაცილებით უფრო დასაბუთებულ არგუმენტაციას, მით უმეტეს რომ დღეს პრემიერ-მინისტრმა საკუთავის პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ სრულიად ნათლად დაკასაგებად, რომ ყველა ცვლილება, რომელიც მთავრობაში ხდება, ქვეყნის განვითარებას, წინსვლას და უფრო წარმატებულ რეფორმებს უკავშირდება. ამ განცხადებიდან გამომდინარე, ბუნებრივია, ყველა შეუძლია გააკეთოს დასკვნა, რომ პროცესი იყო ლოგიკური და ის არ იყო შემთხვევით. გასაგებია, რომ პრემიერი ჯანსაღს უწოდებს განვითარებულ მოვლენებს, თუმცა წინ არის რიგის სამიტი, თბილისის ახალგაზრდული ოლიმპიადა, ასევე თბილისში ველოდებით IBRD-ის მნიშვნელოვან დელეგაციას. პროცესი შეიძლება ჯანსაღი იყოს, მაგრამ რამდენად ჯანსაღად მოქმედებს იგი უკვე მთავრობის მუშაობაზე? არა, მთავრობის მუშაობაზე ეს არანაირად არ მოქმედებს. მთავრობა მუშაობს, მთავრობა არც სახლში დასული, არც გადამდგარია და არც არაფერი მსგავსი. მთელი ის манипуляция თუ არ ვიცი რა თქვა, სპეკულაციები, რომელიც დღეს ეთერში მე რასაც ვისმენდი სხვადასხვა ეთერებში ექსპერტებისგან თქვამს, რომ თავრობა აღარ ყავს საქართველოს და ასეთები, უბრალოდ სირცხვილეა. ამ ადამიანებს მინდა უთხრა კონსტიტუცია წაიკითხონ, მანამ სანამ ტიტრზე ექსპერტს დაიწერენ და მთელი საქართველოსთვის შეკვისტავლებას გადაწყვეტენ. ეს ესე არ არის, ამას ვამბობ ცალსახად სრული პასუხისგებლობით და თუ ვინმეს იმის განცდა აქვს, რომ დღეს საქართველოს თავრობა არ ყავს და აი როგორი პასუხისგებლობა ხელისუფლება და ასეთი განცხადებები გესმოდა, ეს ხოლმე მათ არაკომპეტენტურობაზე მეტყველებს. თავრობა მუშაობს, მომავალ კვირას უამრავი ვიზიტია დაგეგმილი, ამაზეც საუბრობდა დღეს პრემიერ-მინისტრი და ამას არაფერს პრობლემა არ აქვს და არაფერი არ აფერხებს. კარტოფილა პრეზიდენტმა ნორმალური პროცესია, არაჩვეულებრივი და არანორმალური მასში ხდება ეს პროცესი, როდესაც ხელოვნურად აჩერებ იმას, რაც უნდა ხდებოდეს. და ბატონი ყიფიანის შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს მოხდა და შესაძლებელი იყო ამ პრობლემის, ამ კონფლიქტის გაცილებით უფრო ადრე მოგვარება და ამ ტიპის დანდოზის გამწვავებამდე არ მიყვანა და ჩვენ ყველამ ერთად ვნახეთ კომიტეტსა და სამინისტროს შორის დაპირისპირების დროს. თუ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად რა გახდა ამ დაპირისპირების მიზეზი? არაოფიციალურად უკვე არის საუბარი ტენდერებზე, იგივე რასაც ასახელებენ ასევე არაოფიციალურად მინისტრ ჩავლიაშვილის შემთხვევაში, ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემთხვევაში. არა, ნამდვილად არ ვიცი რა გახდა ამ კონფლიქტის მიზეზი. მე არ ვარ იმ, არ მაქვს ურთიერთობა ესეთ ინტენსიური ამ თემატიკასთან, ამიტომ გამიჭირდება ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. კეთილი, პრემიერი პრეზიდენტს და პარლამენტს თხოვს, რომ დაჩქარებულად იმოქმედეს. სავარაუდოა, რომ უკვე მიმდინარეობს კონსულტაციები მინისტრების ახალ კანდიდატებთან დაკავშირებით. დღეს დასახელდა, რომ მთავრობაში მხოლოდ ორი ახალი მინისტრი იქნება. გამორიცხავთ თუ არა, რომ შესაძლებელია ცვლილებები სხვა მინისტრებსაც შეექმნას? არა, ნამდვილად არაფერს არ გამოვრიცხავ. როდესაც მთავრობა დგება ნდობაზე პარლამენტში, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა საკითხი ღიაა განხილვისთვის. გიდასტურებთ, რომ კონსულტაციები მიმდინარეობს უმრავლესობაში, ის არ დაწყებულა დღეს ბატონი ყიფიანის გადადგომით, ის რამოდენიმე დღის დაწყებულია უკვე, იმიტომ რომ ბუნებრივია, ჩვენ ვიცოდით მოსალოდნელი, ასეთი მოსალოდნელი სცენარის შესახებ, ამიტომ ეს კონსულტაციები აქტიურ ფაზაშია. მე არ მინდა რომ ჩემი სიტყვები ვინმე არასწორად განმარტოს, ანუ რომელიმე სააგენტოზე ახლა წავიკითხო, რომ თინა ხიდაშელი ანონსებს კიდევ დამატებით მინისტრების გათავისუფლებას,
რომ მხოლოდ იმას ვამბობ, რომ როდესაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, როდესაც თავრობა მოდის ნდობაზე პარლამენტში, ეს ნიშნავს, რომ თავრობა მოდის ნდობაზე პარლამენტში, შესაბამისად, ამ პროცესამდე ყველანაირი დისკუსია უმრავლესობის შიგნით შესაძლებელია მიმდინარეობდეს და უნდა მიმდინარეობდეს. კეთილი, თინა ხიდაშელმა შეიძლება არ დაანონსოს მინისტრების განთავისუფლება, თუმცა შეიძლება პირადად ისაუბროს, როგორია მისი შეხედულება, სად არის სუსტი წერტილი, რომელია სუსტი რგოლი მინისტრთა კაბინეტში, თუნდაც რომ შევაფასოთ ეკონომიკური გუნდის საქმიანობა შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ლარის კურსიდან გამომდინარე. რამდენად ხართ თქვენ მაყოფილი ეკონომიკური გუნდის მუშაობა? ეს კითხვა გუშინწინ რომ დაგესვათ. და ვინც დამისვარ რომელ მარხებმაც, მე გულწრფელ პასუხებს ვიძლევი ყოველთვის და ჩემი პოზიცია დამოკიდებულება პასუხები ცნობილია ამის შესახებ. დღეს ეხლა რომ მე ამ კითხვაზე ესე პირდაპირ გიპასუხოთ, სად არის სუსტი რგოლი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეხა ტელევიზორზე უნდა დაველაპარაკოთ ჩემს თანაგუნდელებს და უთხარ, რომ იცი რა იმე როგორც უმრავლესობის ერთ-ერთ წევრს, რომელსაც ხმის უფლება მაქვს, რომ ის ხმად შესაძლოა გადამწყვეტი გახდეს, ამ ადამიანებთან მაქვს პრობლემა და მოდი ერთი ვილაპარაკოთ. ხო და ეს არ მჩვევია, იცი თქვენ კარგად ჟურნალისტებმა, იცი მე ტელევიზიით არ ველაპარაკები საკუთარი გუნდის წევრებს. მე იცი საზოგადოებამ ბევრჯერ მისაუბრია, რომ არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაცა ბედნიერების საბურველში არიან გახოული და ხელში არიან ჩავარდნილი და ამობენ და ყველაფერი იდეალურად არის და არსად არაფერი პრობლემა არ აქვს და სისუსტე არ აქვს. რა თქმა უნდა, გვაქვს პრობლემები ამ თავრობასე, როგორც ყველა მთავრობას გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნებში და წარმატებული ეკონომიკის ქვეყნებში აქვს, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს პროცესი შედარებითია. შემიძლია გითხრათ ცალსახად, რომ მაგალითად შეუძლებელია ვიდმეს დღეს საქართველოს სერიოზულად და თუ ხარ ამე განსაკუთრებული პირადი მიზეზები არ აქვს, მაგალითად ჯანდაცვის მინისტრთან კონდეს რაიმე პრეტენზია, ან საჯარო ხელშეკრულების მინისტრთან, ან შინაგან საქმეთა მინისტრთან. თქვათ, შემიძლია მე ჩემ ის მინისტრები გითხრათ, რომელთან დაკავშირებითაც მე პირადად კითხები მაქვს მათთან იქიდან გამომდინარე, რომ მაინტერესებს უახლოესი პერიოდის გეგმები, მაინტერესებს კიდევ რა რეფორმები არის და კიდევ რა ინიციატივებს ნოველოდებოდეთ მათ მხრიდან, მაგრამ არ მაქვს კითხები იმ თვალსაზრისით, რომ რამე პრობლემას ხედავ და ამ პრობლემაზე პასუხი ჭირდება. მაგრამ მაგალითად შემიძლია ასევე გითხრათ, ისევ და ისევ რაიმე განსაკუთრებული გაგრძელებების გარეშე, რომ არ მომწონს მე ის, რომ მაგალითად საქართველოს პარლამენტში თავდაცვის მინისტრი უკვე კარგახანია და ბარებული ყავს ოპოზიციურ პარტიას, მათ შორის იმ პარტიას, რომელიც ჩვენი კოალიციის წევრი იყო აგერგუშინ და რომლის ლიდერი თავდაცვის მინისტრი იყო, შესაბამისად ალბათ მოლოდინი იმის, რომ მათ დიდი ინფორმაცია აქვს და მაღალი ხარისხის კომპეტენცია აქვს ამ სფეროებში არსებობს და შესაბამისად არ მომწონს, რომ ამაზე პასუხი არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არის ამ ტიპის კითხვები, ეს ახლა მე ყველაზე უფრო ისეთი დაბალი რეესტრის პრობლემა ვთქვი იმისათვის, იმიტომ სწორედ რომ რამე განსაკუთრებული გაგრძელებები არ მოყვეს ამ ჩემს დღეს სიტყვებს, არის პრობლემები, რომელზეც ჩვენ ყველანი ღიად ვლაპარაკობთ როგორც გუნდის შიგნით, ხანდახან ზოგიერთები გუნდის გარეთაც, მაგრამ ეხლა ზუსტად ის მომენტია, როგორც თვითონ ხოლმე ჭეშმარიტების მომენტია დამდგარი, როდესაც ყველა მინისტრის საქმიანობა შეიძლება შეფასდეს და უკვე მთავრობამ დობაზე იმ კონფიგურაციით წარსდგეს, რაზეც უმრავლესობის შიგნით იქნება შეთანხმება და მე ამას ვხედავ როგორც შესაძლებლობას, როგორც ფანჯარას იმისთვის, რომ ყველაზე უფრო სწორი, ადეკვატური და ამ მომენტისთვის ყველაზე უფრო გამოსადეგი გადაწყვეტილებები მივიღოთ ყველა ერთად. გასაგებია, ქალბატონო თინა, შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ხედავთ თუ არა თქვენ აუცილებლობას, რომ გარკვეულ კითხვებს უნდა უპასუხოს პრემიერ-მინისტრმაც? რამდენად ხართ მისი მუშაობით უშუალოდ მაყოფილი? თავისთავად ცხადია, პრემიერ-მინისტრი არის ის პირველი ადამიანი, რომელსაც ყველა ამ კითხვაზე პასუხი უნდა ქონდეს. ეს რა ბუნებრივია, არათავისუფლებს თავად მინისტრებს ამ პასუხების გაცემის ვალდებულებისგან, მაგრამ პრემიერი სწორედ იმიტომ არის პრემიერი, აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური და ამ პოლიტიკური გუნდის ლიდერი, რომ ყველა საკითხზე კარგზეც და ცუდზეც პასუხი მას მოეთხოვება. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობ, სადაც მადლობას განსაკუთრებით ბევრს არ ეუბნებიან, არც პრემიერებს, არც მინისტრებს, არც დეპუტატებს, მაგრამ როდესაც პრობლემა არსებობს, ამ პრობლემებზე პასუხს თხოვენ ხოლმე და კი, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრი ისე როგორც ეს პროცედურით არის გათვალისწინებული და არა მხოლოდ პროცედურის გამო იქნება პარლამენტში და ყველა ამ კითხვაზე მასაც მინისტრებთან ერთად მოუწევს პასუხების გაცემა. კონკრეტულად თქვენ რა კითხვები გაქვთ პრემიერ-მინისტრთან? ამას შესაბამის ხდომებზე კომიტეტში იქნება, ეს ფრაქციაზე თუ უმრავლესობაზე მოისმენს საზოგადოება. დღეს კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემ მხრიდან ამაზე საუბარი, მე ვფიქრობ, რომ არასწორია. თუ მაინც და მაინც ინტერესი არსებობს ამის გაგების, გადაახვიეთ ერთი ორი კვირის წინ, იმის ერთი კვირის წინ კიდევ და ნებისმიერ პერიოდში ჩვენი ხელისუფლების ყოფნის და ამ კითხვებს მოისმენთ თქვენი ეთერები.
Kaltontina, მე უშუალოდ აი ამოცემულობიდან გეკითხებით, როდესაც მინისტრთა კაბინეტი დატოვა სამა მინისტრმა, მაშინ როდესაც მნიშვნელოვანი სახელმწიფო ვიზიტებია თუ მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის საქართველოს ჩასატარებელი, შეიძლება თუ არა რომ საერთოდ ეს შედეგი თავიდან ყოფილიყო აცილებული, იგივე მაგალითად ლევან ყიფიანის შემთხვევაში და გადაუდებელი აუცილებლობა იყო რომ მინისტრი დაეტოვებინა თანამდებობა. ერთი წუთით რა, ეს შედეგი თავიდან ყოფილიყო აცილებული, ეს ისე ანათქომით თქოს რაღაცა აპოკალიფსის წინ გავართ ან რამე კატასტროფის გვარზავთ. არაფერი მსგავსი არ ხდება, მთავრობები იცვლება, მინისტრები იცვლებიან და კონსტიტუცია იმიტომ ამბობს, რომ 7-მდე შეიძლება პრემიერო შეცვალოო და მე აღარ შეგიძლიაო და პარლამენტში მოდიო, რომ რაღაცა ზღურებია დადგენილი. თუმცა ეს ზღურები არ იყო ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლამდე და მაშინ მთავრობა შეეძლო, პრემიერს შეეძლო, ნებისმიერი მინისტრი გაეშვა მოეყვანა ისე, რომ პარლამენტისთვის ძდობა აღარ ეთხო. ეს ძალიან ჩვეულებრივი პროცესია. თუ მომენტის პრობლემაზე ვსაუბრობთ, ანუ იმას, რომ წინ რიგის სამიტია და მანამდე CBRD-ის ღონისძიება, კი, შესაძლებელია ამაში არის ლოგიკა, რა თქმა უნდა, მე შემიძლია გამოვყოთ ამ ლოგიკაში, რომ ყველაფერი ეს ამას იგნებჯობდა მოეცადა რიგის სამიტამდე, თუმცა ვერ დაგეთანხმებით ყიფიანის ნაწილში. ამაზე წეღანას ვთქვი, ახაც გავიმეორებ, რომ ყიფიანის ნაწილში მე ვფიქრობ ყველაზე კარგად გამოჩნდა ხელოვნურად როცა წელო პროცესს, როგორ შეიძლება იმან ყველაზე კრიტიკულ მომენტში დაგარწყოს, ხო? თქვათ, ანუ ყიფიანი აღმოჩნდა მეშვიდე მინისტრი, რომელმაც გამოიწვია თავრობის ხელახალდობაზე მოსვლის აუცილებლობა პარლამენტში. მაშინ როცა ყიფიანი რომ ესაკითხი რომ მაშინ მოგვარებული ყო, როდესაც ყველაზე უფრო მეტი სიმწავი დადგა, შესაძლოა ჩვენ დღეს ამ მომენტ ეს მომენტი არ ქონოდა, იმიტომ რომ მაგალითად ბატონი შავლიაშვილი აღარ გადამდგარიყო ეხლა და დაეცა და მანამ სანამ აი ეს ქვეყნის მიერ დასახელებული თარიღები გაივლიდა და იმის შემდეგ გადამდგარიყო. კი, ეს მომენტის პრობლემა შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ხერხულობა თუ არ ვიცი და არსებობს, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც უმრავლესობა ერთიანია, ეს პრობლემა პრაქტიკულად მინიმალიზირებულია, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა ყავს დღეს, ეს მთავრობა მუშაობს იმ წუთამდე, სანამ ახალი მთავრობა არ იქნება არჩეული, ნდობა გამოცხადებული უპირატესობით პარლამენტში. შესაბამისად, რაიმე ხარვეზი, შუალედი, ციცარიელი ამ პროცესში არ გაჩნდება, არც იმას ველოდებით იმედი მაქვს არავინ, რომ მთავრობაში ისეთი ახალი წევრები გაჩნდებიან, რომლებიც იმ ფუნდამენტურ მიმართულებებს, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებენ. თუ ამას არ ველოდებით და უმრავლესობა ამ ნაწილში ამ თვალსაზრისით ერთიანია, მაშინ პრობლემაც არ არის. ანუ დარწმუნებული ხართ, რომ პრემიერის მიერ დასახელებული კანდიდატები ორი თუ შესაძლებელია უფრო მეტიც უმრავლესობისთვის იქნება მისაღები? მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონსულტაციის რეჟიმი იქნება წარმატებული, რომელიც ამ თვითას არის და შესაბამისად კენჭისყრა, უშუალოდ კენჭისყრა პარლამენტში უკვე იქნება მხოლოდ კენჭისყრა და იმ წარმატებული პროცესის შედეგი, რომელსაც ჩვენ მანამდე გავაკეთეთ, ამაში ვარ დარწმუნებული. და არ არის გამორიცხული, რომ მინისტრთა კაბინეტი ორი ან უფრო მეტი წევრითაც განახდეს. ქალბატონ თინა, მოვლენები შეიძლება რამდენიმე სერიად განვითარდეს, ასევე ერთ-ერთი ადამიანის საპარლამენტო არჩევნებია. არ თუ არა დარწმუნებული იმაში, რომ ეს შედეგი არ დადგება და საერთოდ რამდენად აწყობს კოალიციას ადამიანის საპრეზიდენტო არჩევნები ამ ეტაპზე? ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები არავის არ აწყობს, არც ერთ ამ ქვეყნის გულშემატკივარ პოლიტიკურ ძალას არ აწყობს დღეს საქართველოში, იმ უმარტივესი მიზეზის გამო, რომ ნებისმიერი ასეთი ტიპის პოლიტიკური რყევა ქმნის არასტაბილურობის განცდას და შესაბამისად იწვევს უამრავ პრობლემას ქვეყანაში. ამიტომ მე ამას პრაქტიკულად გამოვიცხავ, არც ერთი პასუხისმგებლობიანი ძალა დღეს საქართველოში ამაზე არ უნდა წავიდეს. ეს რაც შეეხება თავისუფალ თემას, დღეს ამ კონკრეტულ მოცემულობაში ამისი ვარაუდი თუ ალბათობა რამდენად არსებობს, ну ამაზეც მე გეტყვითო არა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც აღარ თქვი, რომ დარწმუნებული ვარ იმ პროცესის წარმატებაში, რომელიც ახლა პარლამენტში მიმდინარეობს კონსულტაციების რეჟიმში. რადგან საპარლამენტო არჩევნებს ჭირდება მთავრობის კოლაფსი, რასაც მე არ ველოდები, ან უფრო სწორედ უფრო კაცრათაც შემიძლია ვთქვა, რასაც მე გამოვრიცხავ, ამიტომ შესაბამისად არანაირ ადამიან საპარლამენტო არჩევნებზე არ უნდა ვისაუბრო. კალდონტინა, როდის უნდა ველოდოთ უკვე კონსულტაციების კონკრეტულ შედეგს, როდის დასახელდებიან მინისტრობის კანდიდატები, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია? არ ვიცი, ის რამოდენიმე დღეა დაწყებულია, აქტიურ ფაზაშია, გამომდინარე სწორედ იმ თარიღებით თუ დროის ზეწოლიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს, იმ ორი დიდი ღონისძიებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეს ხალხს არ გაიცანებოდ დროში. ძალიან დიდი